ამ ლექს ქვია ატენის მთები და ეს ყველა მთა, რომელსაც მე ახლა ამ ლექსში ვიძახი, რეალურად არსებობენ. რომელებიც ზოგიერთი კი არა, ყველა იცშენა ეს მთები. კი. მე მიყვარს ატენის მთები, ტყეები, კლდისა ქედები, მაღლიდან განმოსახედად ულამაზესი ხედები. ვეტრფი ამ ლამაზ მხარესა, მისსა ლამაზ ბუნებასა, რაც არ უნდა ცუდად იყო, გაგიკეთებს ბუნებასა. უნაგირის ფორმა რომ აქვს, იმთას ვიცნობთ უნაგირად. მისით რომ არ მოიხიბლოს, ასეც ვნახავთ მეტად ძვირად. უნაგირას მთა ამბობდა, არვენდური ჩემსა ბედსა, მარჯვნივ ეგრევე გადაუყურებ ნამგალას და ნუშის ქედსა. პირდაპირ კი გადავცხერი, საცივის ქედს გორას მთასა, ირმისა საჩეხელასა, მასზე გაშლილ ქორის მთასა. ატენის სიძველეს ამტკიცებს ბევრი ლეგენდა და მითი, მთელ ქართლს დასცქერის მაღლიდან დანახვისი და რაზმითი. გაზაფხულით ცივითოვლი თუ ესუმრა რაზმით მთასა, ანადგურებს ბაღებს მოვლილს, აატირებს მთელ საქართველსა. სალოცავებში დავდივართ, წესი გვაქვს მამონ პაპური, მაღლა მთებისკენ თუ წახვალთ, საძოვრებია ალპური. მოშორებით დაინახავთ ჯოჯოხეთას ჯამჯამ მთასა, ზაფხულობით დიდ სიცხეში იქაფარებს სხვარი თავსა. გვირგვინას მთა კი ამბობდა, მე დედა ვარ სამი ძმისა, მათ სიუხვეს შემასწარით, ტანას ძამას თეძამისა. თებო, ქედებო, ხევებო, სიმდიდრევ ატენისაო, ბევრჯერ მომსწრეხართ ხილვისა, აქ მოსულ ვერაგ მტრისაო. თვალს ახარებს, სულს კი ატყუობს, წვრილ-წვრილ მთათა ქედთა ბადე, სიამაყე მიპყრობს მარტოს, ატენში რომ დავიბადე. ასე